Ახალგაზრდა იურისტების სასამართლოს მონიტორინგის შედეგებს აქვეყნებენ. Სასამართლო სისტემაში ერთ-ერთი ტენდენცია პროკურორების მიმართ მოსამართლეების მიკერძოებული მიდგომა. Წერია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ მომზადებულ დასკვნაში. Მონიტორინგის დროს საიას მონიტორები თბილისის საქალაქო სასამართლოს 520 პროცესს დააკვირდნენ. Დაგროვდა 6 თვის მონაცემები, საიდანაც ირკვევა, რომ დარღვევებია მხარეების თანასწორობის მიმართულებით. Ფიქსირდება მოსამართლეთა გაუგებარი საუბარი და ხშირია უქმების გაყალბების მცდელობა. Მონიტორინგის შედეგების პრეზენტაცია დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რუსთავის ოფისში მოეწყო. Თბილისის შემდეგ ორგანიზაცია სასამართლო პროცესებს უკვე რეგიონებში დააკვირდება. Ჩვენი მონიტორინგი ძალიან დასაბუთებულად, დადასტურებულად ციფრებით, კონკრეტული მაჩვენებლებით გამოხატავს ამ პრობლემის არსებობას და იმედს გამოთქვამთ, რომ ეს მონიტორინგი დადებით გავლენას იქონებს სასამართლოს დამოუკიდებლობას და გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები იქნება, იმიტომ რომ ახლა ვფიქრობთ, რომ ძალიან მძიმე სურათია ამ წუთში. Შემდგომი ეტაპი იქნება რეგიონებში ჩატარდეს მონიტორინგი მასაჯულებასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე უკვე გამოიკვეთება ის პრობლემები, რომლებსაც უკვე შემდგომში კარგი იქნება საუბარიც და ანგარიშის გაკეთებაც.